გამარჯვებული დღეს ორ შაბათზე და როგორც ყოველთვის წარმოგვიდგენთ ახალ სპორტკლუბს მე ბესი ურნაძე უძღვები ამ გადაცემას და დღეს ჩვენ ქართულ სპორტზე ვსაუბრობთ ბათუმში ახლახანს გაიხსნა კრივის აკადემია ეს იყო ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა თუმცა იყო ასევე მნიშვნელოვანი მომენტი შაბათს ბათუმის სარაგბო კლუბისთვის ნახევარფინალში ბათუმელებმა აკადემია დაამარცხეს 23 კარგი თამაში ჩატარნალოთ ნახოთ რეპორტაჟი ზურაბი ასამიძის მიერ მომზადებული და შემდეგ უკვე კრივზე გავაგრძელებთ საუბარს ბათუმის სარაგბო გუნდი დიდი ათის ფინალშია. ნახევარფინალურ დაპირისპირებაში შავი ზღვის პირველებმა რაგბი არენაზე თბილისის აკადემიას უბასმისლეს და ანგარიშით 23-13 დაამარცხეს. ბასმისლებმა შეხვედრა ჩვეულურ სტილში აქტიურად დაიწყეს და მე-7 წუთზე მამუკან ნინძის საჯარიმო დარტყმით დაწინაურდნენ. მიუხედავად ბათუმელთა ტერიტორიული უპირატესობის და სტუმრებმა მე-14 წუთზე ანგარიშის აღდგენა მაინჩეძლეს. თავი საჯარიმო დარტყმიდან დავით მოძღვრიშვილმა გამოიჩინა, ამის შემდეგ გუნდებმა კიდევ თითო საჯარიმო გაცვალეს. ნუ შემაკივარმა კი პირველი ლელო 36-16 წუთზე იხილა. შერკინების შემდეგ ბურთის დამიწება ანუ ფუტკარაძე მოახერხა და საკუთარი გუნდი წინ გაიყვანა, თუმცა აკადემია მოწოლის უნარიანობა გამოავლინა და ტაიმის მიწურულს ანგარიში კიდევ ერთხელ გაათანაბრა. ელო ბანო ბერიკაშვილმა გაიტანა საბოლოოდ პირველი ნახევარი ფრედ 13-13 დასრულდა. პირველში მადლობა მინდა გადაუხადო სტუმარ გუნდს, რომელიც აქამდე მოვიდა, მართლაც ღირსეული მოწინააღმდეგეები არიან და თამაშსაც შეეწყო პირველ ტაიმში სწორად გვეთამაშეთ, მაგრამ ჩვენ ვიცოდით ჩვენი პლუსები, ვიცოდით როგორ უნდა წარმოემართა თამაში და მადლობა ღმერთს, მეორე ტაიმში შევძლეთ ჩვენი ძალების მობილიზება და მაქსიმუმი გავაკეთეთ, გამარჯვებულ და დავამთავრეთ თამაში. მეორე ნახევარში რეკლი ნინიზის შეგირდება თამაშზე სრული კონტროლი დააწესეს და მეტოქეს შანსი არ დაუტოვეს. 45 წუთზე ბათუმელთა მური ჩინებულად გაისარჯა და საბოლოოდ ელოთი ბეთა მამრიკიშვილმა გამოირჩა. ამის შემდეგ მასმისლებმა ელოს დადება კიდევ ორჯერ მოახერხეს. დუბლი გოგა ქადარიამ გააფორმა და შეხვედრის საბოლოო ანგარიში 23-13 დააფიქსირა. თამაში დავიწყეთ, ცოტა გაურკვევლობა ქონდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ემოციები ქონდა თქვიჩეს ნახევარფინალია და მაინც სხვა დათვის თქვა. მაგრამ ჩვენ ერთი ფენახვალი არ გვითამაშია და ცოტა შეუჩვეველი ვიყავით. თამაშის გამოცდილება მაინც სხვა, მაგრამ მეორე ტაიმში დავლაგდით, ემოციები დაბლა დაუშვით და გავაკეთეთ ჩვენი გასაკეთებელი. გუნდი მოქმედი ჩემპიონი გუნდია, მოთამაშეებიც გამოცდილი ყავთ, 20-ის და 5-ის საქართველოს ჩემპიონები ყავთ. ჩვენ პირველად ვიყავით ამ ეტაპზე მაქსიმუმ გავაკეთეთ. სამწუხაროდ დღეს ჩვენი დღე არ იყო რა, მაგრამ მომავალში აუცილებლად დავბრუნდებით რა და შევესწრებით უფრო კარგი რაგბი ვითამაშოთ და ამის ფარზე ფინალსაც გავიგოთ. ფინალი, რომელიც 30-წლიანი პაუზის შემდეგ ქუთაისში გამართება, ქვეყნის მოქმედი ჩემპიონის ტიტულის დაცვას ქუთაისის აიას წინააღმდეგ შეეცდება. აი ამ ნახევარფინალური მატჩი ყოჩებთან დამაჯერებელი ანგარიში 31-12 მოიგო. დიდი ათის ფინალისტები 2020-21 წლების სეზონის რეგულარულ ჩემპიონატში ორჯერ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და მათ ანგარიშზე თითო გამარჯვება. ისტორიის განმავლობაში შავი ზღვის პირველობა ქვეყნის ჩემპიონობა სამჯერ იზა იმეს, რაც შეეხება აიას ქვეყნის პირველობა მან 6-ჯერ დაისაკუთრა. მოყოლო რო ვიყო არ შეიძლება იქიდან გამომდინარე რომ ანგარიში ჩვენს სასარგებლო დასრულდა ჰქონდა ნიუანსები ხარვეზები რაღაც რაღაცები მაგრამ მეორე ტაიმში ეს ყველაფერი გამოსწორდა და შრომამ მისი შედეგი დადო ფინალია თამაშია იქ დასაკარგი უკვე არაფერი არ არის რომელი გუნდის უფრო უკეთესად იქნება მომზადებული ის გუნდი იქნება ჩემი აზრით ჩემპიონი და რა თქმა უნდა საკუთარ კედლებს ჩი თამაში ძალიან დიდი უპირატესობა ეს წინა ჩემპიონატში გავლილ ჩემპიონში აღმოჩნდა ჩვენ საკუთარ კედლებში ჩემპიონები გავხდით და საკუთარ გულშემატკივრის წინაშე თამაში ყოველთვის კარგია ყოველთვის სასიფარულოა ძალიან დიდ მუხტ ენერგიას გაძლევს საკუთარი გულშემატკივარი ამიტომ ეს პლუსი აქვს ქუთაისის აიას მაგრამ ჩვენი ამ ორი თამაშიდან რაც ერთმანეთს ვეთამაშეთ გასვლა და სახში ამ ორი თამაშიდან ჩვენ უკეთესები აღმოჩნდით ამიტომ დიდი იმედი მაქვს რომ იგივე შედეგი დამთავრდება ეს თამაში მიუხედავად იმისა რომ ქუთაისაც ძალიან ძლიერი ბიჭი იყო ძალიან გამოცდილი მოთამაშეები საფინალო შეხვედრაში სარაგბო კლუბ ბათუმის მხარდაჭერას პირდებიან გულშემატკივრები რომლებიც ტრიბუნებს კოვიდ პანდემიის რეგულაციების შემსუბუქების შემდეგ დაუბრუნდნენ ბათუმის წარმატებული შეხვედრების ერთ-ერთი ფაქტორი რა თქმა უნდა ხომაგები არიან მათ თავიაც ნახევარფინალურ მატჩზე დაზოგეს და საყვარელ კლუბს 80 წუთის განმავლობაში გულმხურვალე დამხრევდნენ ძალიან დაძაბული თამაში იყო. პირველ წუთებში მეტოქე ახერხებდა იმას, რომ ბურთი ესე ვთქვათ, გაეკონტროლებინა, მაგრამ მერე ბათუმმა მოახერხა გარდატეხის შეტანა და საბოლოოდ გამარჯვებით დამთავრდა და ანუ ამ წლის მთავარი ესე რომ ვთქვათ, იმედი და მიზანი რაც იყო გამარჯვება, ჩემი აზრით მივაღწევთ მაგას და გახდება ისევ ბათუმი ჩემპიონი. დიდი ათის ფინალი აი არენაზე 12 ივნის 17 საათზე დაიწყო. ერთხელ უეფას რა თქმა უნდა ბათუმის სარაგბო კლუბს ფინალში გასვლას, როგორც ნაიცით
შაბათს ფინალი აქვს უთაისში აი არენაზე და რა თქმა უნდა ორივე გუნდს წარმატებებს უსურვებთ. ახლა კი კრივი და როგორც გითხარით ბათუმში საქართველოში პირველი კრივის აკადემია დაიხსნა, რომელიც არამარტო კრივს, არამედ შეულოთა ბრძოლებსაც მოემსახურება, ასე რომ ვთქვათ წალეში და საინტერესოა თუ რა ხდებოდა გახსნაზე. კიდევ ერთი რეპორტაჟი უნდა ვნახოთ და შემდეგ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს სტუდიაში ამ კლუბის მწვრთნელები. ვნახოთ რეპორტაჟი ბათუმის კრივის აკადემიის შესახებ. პირველად ქართული კრივის ისტორიაში ბათუმში პროფესიონალური კრივისა და შერეული ურთობრძოლების აკადემია გაიხსნა. აკადემია ლენოქს ლუისის ცენტრის ანალოგია. დაკომპლექტებულია თანამედროვე სპორტ დარბაზით, პროფესიონალური რინგით და მსოფლიო დონის მწვრთნელებით. ის იქნება ახალი საშეჯიბრო და სამწვრთნელო ბაზა როგორც პროფესიონალური მოკრივეებისთვის, ასევე დამწყები სპორტსმენებისთვის. აღსანიშნავია, რომ ბათუმის კრივის აკადემიას აქვს ამიერკავკასიის პროფესიონალური კრივის ფედერაციასთან თანამშრომლობის მემორანდუმი, ასევე ევროპის ქვეყნებსა და ამერიკის კონტინენტზე გასვლითი პროგრამების შესაძლებლობები. საქართველოს ეროვნული ფედერაცია და კავკასიის პროფესიონალური კრივის ფედერაციის დახმარებით ერთობლივად ჩვენ შევძელით და დავაარსეთ პირველი აკადემია საქართველოში. ჩვენ უკვე შევძელით და ორ კლუბთან, ერთი ინგლისში და მეორე ამერიკაში, მოვაწერეთ ხელი მემორანდუმ, სადაც ჩვენ გვექნება გასვლითი პროგრამა. კრივის ეროვნული ფედერაცია მზადვას ვითანამშრომლოთ, ჩამოვიყვანოთ სხვადასხვა საკობრივი ჯგუფები და გაიარონ აქ ამ აკადემიაში სასწავლო საწყალი შეკრებები. უკრაინიდან არის მოწეული ერთ-ერთი უმაღლესი კვალიფიკაციის მწვრთნელი. ჩვენ წინასწარ უკვე ვისაუბრეთ როგორც აჭარის კრივის ფედერაციის ხელმძღვანელებთან, ასევე ბატონ ლაშაბარამიძესთან, რომ საშუალება მიეცეს ჩვენ ქართველ მწვრთნელებს მიიღონ ამ აკადემიაში ჩართულობა, გაიარონ ის სემინარები, ის საწვრთნელი პროცესები, რომელიც აუცილებელი იქნება ჩვენი ახალგაზრდა მწვრთნელებს. მეც დარბაზი უფრო მეტ მოტივაციას მოცემს, უფრო დამეხმარება განვითარებაში. ასეთი დარბაზები ყველა სპორტსმენისთვის არის მნიშვნელოვანი და ყველა სპორტსმენს დაეხმარება უფრო განვითარებაში და დიდი შედეგების დადებაში. ბათუმის კრივის აკადემიას მთავარი მწვრთნელის პოსტზე ვლადიმერ ვორცოვი ხელმძღვანელებს. 65 წლის სპეციალისტის სახელს უკავშირდება 1996 წელს ვლადიმერ კლუჩკოს ოლიმპიური ოქროს მედალი. სპორტსმენი სწორედ მაშინ უკრაინის ოლიმპიურ ნაკრებს ედგა სათავეში. გარდა ამისა, 45 წლის გამოცდილების მქონე მწვრთნელი საბჭოთა კავშირის, ირანის, ყაზახეთისა და თურქმენეთის ეროვნულ ნაკრებს ავარჯიშებდა. ქართულ კრივში დიდი ხანი ავაკვირდები, აქ უყვარს და ესმით კრივის. თუმცა ბოლო პერიოდში მსოფლიოში ზოგადად კრივის დონე დაეცა და ჩემი მიზანია ადგილობრივ მწვრთნელებთან ერთად ჩვენ შევეცადოთ ამამაღლოთ კრივის დონე, ისე რომ არ დაიკარგოს ადგილობრივი სტილი და ამასთან ერთად ის იყოს თანამედროვე მოთხოვნების ავთენტური. რაც შეეხება შერეულ ურთიერთობებს, უკანასკნელ წლებში საქართველოში სპორტის ეს სახეობა თითი-თითი პოპულარული ხდება. ამ დროისთვის კი შერეული ურთიერთობების ყველაზე პრესტიჟულ პრომოუშენში UFC-ში 6 ქართველი მებრძოლი საკმაოდ წარმატებით ასპარეზობს. ხვიჩა ქორიძის თქმით, ბათუმში არსებული აკადემია სულად აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს და მალე ჩვენს ქვეყანას კიდევ არაერთი სახელოვანი სპორტსმენი შეემატება. კონკრეტულად ეს აკადემია ძალიან შეუწყობს შერეული საბრძოლო ხელოვნების განვითარებას, იმიტომ რომ შერეული საბრძოლო ხელოვნებები დასახელებიდან გამომდინარე ეს არის რამოდენიმე ფუნდამენტალური ფუძე დისციპლინების ნაკრები. რა თქმა უნდა, ჩვენ თუ დაბალი ბოქსის ხარისხი ვექნება, სოფლიო დონისზე მოძინააღმდეგებს ურგვაჯობდნენ ბოქსში. ამიტომ ეს ამ ხარის ამ ტიპის და ამ ხარისხის აკადემია ძალიან მაგრა გაზდის აჭარის სპორტსმენები, ბათუმის სპორტსმენების დონეს. რეგიონში იქ გაიხსნა ძალიან დიდი მნიშვნელობის სპორტული სივრცე. ეს რა თქმა უნდა სპორტის გამ სპორტის საბრძოლო კონკრეტულად საბრძოლო სპორტის განვითარებას შეუწყობს ხელს. ეს აკადემია არის ჩემი აზრით ერთ-ერთი თანამედროვე დონის აკადემია და აქ როგორც ჩვენ ვხედავთ ყველანაირი პირობები არის მისთვის, რომ სპორტსმენმა იუარჯიშოს. ზუსტად ვიცი, რომ მე შემოვერთები ამ კლუბს და ვიუარჯიშე ბიჭებთან ერთად. აჭარის რეგიონში კრივისადმი დაინტერესება ყოველწლიურად იზრდებოდა. დღეს სპორტის ამ სახეობაში 250 ვაჟი და 40 გოგონა ასპარეზობს. დაგვიმის პირდაპირ ეთერში და უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. უკრაინის დამსახურებული მწვრთნელი, უკვე ბათუმის აკადემიის მთავარი მწვრთნელი, ბათუმის კრივის აკადემიის მთავარი მწვრთნელი, სახელოვანი მწვრთნელი ძალიან, ვალიმერ ბორცოვია ჩვენთან ერთად, რომელიც რეპორტაჟში შეხვდებით, და ასევე ხვიჩა ქორიძე, აჭარის შერეული ორთაბრძოლების ფედერაციის მთავარი მწვრთნელი. მოგესალმებით. თარგმანი დაგჭირდება ასევე და დაგვეხმარებიან ადამიანები, რომ თარგმნოთ ბატონ ვლადიმერთან საუბარი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოგესალმებით და მადლობა, რომ გვეწვიეთ ბათუმში და გვაინტერესებს, რა თქმა უნდა, თქვენი
ვიზიტი საქართველოში და ბათუმში, როგორც მოხდა რომ ბათუმის აკადემიაში ახლა შექმნილ კლუბში მოხდა თქვენი ინტეგრაცია ამ კლუბში და როგორ გახდით ბათუმის აკადემიის თავმჯდომარე, ეს იქნება საინტერესო. Владимир Леонидович, здравствуйте. Нам интересно, как вы попали в новый клуб Батуми, в бокс-академию, как вы возглавили, как вы стали главным тренером Академии бокса Батуми. Ко мне с предложением обратился президент Академии бокса Батуми Лаша Баранидзе. Чем меньше махмена Лаша Баранидзе? Вначале в телефонном режиме мы поговорили с ним, обсудили все условия. Кавиарит Пуэлла Пирогови. И сразу нашли общие ошибки, единому мнению. Мне подошли те условия, которые мы обговорили вместе с Лашей Баранидзе. Я согласился и приехал в Батуми работать в должности главного тренера. Ну да, я там всегда, чем вы в Батуми, и с ним звонили в Батуми с Академией, а я потом тоже. Საინტერესოა, მანამდე რა იცოდით ქართულ კრივზე და თუ საბჭოთა კრივის აი ამ დიდ წარმოადგენს გრუზინსთან ბოქსზე. Я 40 лет работаю тренером, у меня есть определенный опыт. Я хорошо знал и постсоветский бокс. Я не знаю, спортивный кавказский бокс. И международный бокс. И я знаю, что Грузия это боксерская республика. Да, мы видим сейчас Сакартвело. Это та республика, где любят, понимают и ценят бокс. А кукварт боксы да, опасно. Я еще в сборной команде Советского Союза сталкивался с грузинскими боксерами, которые достойно представляли и Грузию, и Советский Союз на соревнованиях самого высокого международного уровня. Можно вспомнить, начиная с Давида Квачадзе, и заканчивая Рамази Палиани. Это я говорю о боксерах Грузии, которые выступали в Советском Союзе. Стали мои кровеобра, мы могли сказать, что это вообще есть. Поэтому, когда я ехал в Батуми, я знал, что я еду туда, где есть бокс. Просто чем он делает в Батуми, мы ведь ходили, он делает калакши, садится арис бокс. И моя задача дополнить грузинский бокс украинским оттенком. Украина. Стать помощником для грузинских тренеров, для того, чтобы воспитать грузинских боксеров, которые подняли грузинский бокс еще на более высокий уровень. Салон Каргин, саинтересуа из რაც ვთქვათ ნახეთ და შემდეგ რაც დაგხვდა თვითონ აკადემია, მისი ვთქვათ სტრუქტურა, დარბაზები, ინფრასტრუქტურა რაც არის აკადემიაში, რამდენად ვთქვათ შეესაბამება ევროპულ სტანდარტსა იმ სტანდარტს როგორც უკრაინის სტანდარტს. Как вы посмотрели Академию бокса, как вам нравится инфраструктура Академии бокса, как вам нравится зал и подходит ли он и есть ли такие аналоги на Украине? Спортивная база Академии бокса Батуми соответствует всем нормам и требованиям, которые необходимы для воспитания боксера высокого класса. Прекрасная база. И большое спасибо Лаше Баранидзе, его коллективу, который смогли, сумели такое красивое здание, такое нужное здание соорудить. И я скажу, что Академия бокса Батуми открыта для всех. Там тренируются и ведущие боксеры. Бокс Академия, Гахсиня Поласпис. И там познают азы бокса со всеми еще юными поколениями.
ახლიდან იწყებს. Туда ходят и ветераны вспомнить молодость. Ветеранები რო გაიხსენ. Пообщаться, выпить чайку. Это тот очаг, объединяющий и укрепляющий грузинский бокс. Поэтому я пользуюсь случаем, еще раз хочу сказать, приходите в Академию бокса Батуми, вам будет там интересно. Мы вас встретим, и все ваши вопросы по боксу, повышение мастерства, обучение, мы все вопросы постараемся решить. Გასაგებია ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა და პასუხისმგებლობის თუ გაქვთ საუბრობთ ერთად ბათუმის აკადემიას. თუმცა არამარტო კრივის მიმართულებით, არამედ შერეული ორთაბრძოლის მიმართულებითაც მუშაობს ეს აკადემია, როგორც ვთქვით, ხუჩა ქორიძე ჩვენი გადაცემის არაერთი სტუმარი, უკვე ამ აკადემიის მწვრთნელიც და როგორც ვთქვით, არამარტო კრივის გაერთიანებს აკადემია, ასევე შერეული ორთაბრძოლისაც. თუ შესაძლებელია, რომ ისე როგორც კრივზე მიიყვანო ბავშვი, ეგრე შერეული ორთაბრძოლებშიც დაინტერესებულ ადამიანებს და რა ხდება აკადემიაში ამ შემთხვევაში. Ďakujem მოგესალმებით ეს მოგესალმებით მაყურებლებო. Რა თქმა უნდა, ბათუმის კრივის აკადემიამ დიდი ნიჩადო ზოგადად შერეული საბრძოლო ხელოვნების განვითარებისთვის არა მარტო არაბეთ აჯარაში, არამედ მთელს საქართველოში ორი ძალიან დიდი მოთამაშე შემოიყვანა ბატონმა ლაშქარამიძემ, როგორც არის World Class MMA ამერიკული კომპანია, რომელიც არის დაკავებული საერთაშორისო დონის განვითარებით შერეული ორთაბრძოლების და კავკას სპორტ პრომოუშენი. Ეს არის ორი დიდი მოთამაშე, რომელიც საკმაოდ მაღალ დონეზე აწევს ქართული სპორტმენების დონეს. რო გაიყვანოს ნებისმიერი ხარისხის შეჯის პირებზე, არამარტო ერთეული ქართველები, არამედ ყველა ნიჭიერს ექნება საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა. ასევე ბოქს აკადემია ექვემდებარება ყველა დონის სტანდარტებს და ჩვენ პირადად შერეული საბრძოლო ხელოვნების ფედერაცია აჭარის ვიცავთ ყველა სტანდარტს საერთაშორისოს, რომ ყველა დამწყებიდან ნოლიდან შევქმნათ უკვე ჩამოყალიბებული და ძლიერი სპორტმენები. გავატარებინოთ მოყვარულის დონიდან და ამიყვანოთ პროფესიონალამდე. თუ იქნება, თუ ექნება, რა თქმა უნდა, მაგისტრული სპორტმენს. ღია არის კარი ბოქსის აკადემიაში ყველასთვის, არამარტო მოკრივეებისთვის, არამედ სურველებისთვის და თუნდაც შეისწავლონ შერეული საბრძოლო ხელოვნების. აი ეს რამდენიმე დღეა სულ რაღაც გახსენდა, ასიკვერას არ არის, როგორც ვიცით კრივის აკადემია და თუ არის უკვე რაღაცა სავსე დარბაზებს თუ აწყდებით და დიდ მოთხოვნას, იმიტომ რომ ზოგადად კრივის მიმართულებით რო იქნებოდა მოთხოვნა გასაგებია, იმიტომ რომ კრივის ნაკლები იყო კრივთან მიმართებაში თქვა ინფრასტრუქტურა და ეხლა როცა არის ამ რინგი ამ საშუალება თუ არის მოთხოვნები კლუბში. დიახ, ძალიან დიდი მოთხოვნები არის და ჩვენ მოგვიწია შეზღუდვების შემოტანა ჯგუფებში, არის ჯგუფები სადაც უკვე აღებულობთ რაღაც საათებზე და პიკის საათებზე უკვე ხავს, იმიტომ სადაც პროფესიონალიზმი არის დამყარებული, იქ სულ იქნება მოთხოვნა, სულ იქნება პროგრესი, სულ იქნება ზრდა, სულ იქნება აქტიურობა და კარგი შედეგი. ამიტომ ზოგადად კრივის აკადემიო და ბატონმა ლაშქარამიძემ კონკრეტულად იმნაირი ხალხი გაგოერთიანა ერთმანეთში ერთად, რომ ჩვენ მივცეთ დაგვრჩეს ნახელი, რომ მივცეთ აჯარის სპორტს ახალი ჩაერი, ასე ვთქვათ, ახალი ჩაერი შეგვიძლია. ძალიან კარგი. კრივს დაუბრუნდით ისევ ბატონ ვლადიმერთან იქნება შემდეგი კითხვა. თქვენი აზრით, აი ვთქვათ, თქვენ ახსენეთ წარსულში ცნობილი ქართველი მოკრივეების საბჭოთა კავშირის დროს დღეს რა ჭირდება ქართულ კრივს და თუნდაც ქართველ მოკრივეებს უფრო მეტი განვითარების. Мы вспоминали боксёра Советского Союза, а как вы думаете, что сегодня нужно боксёрам грузинским боксёрам? Я хотел бы сказать, что Академия бокса Батуми будет тесно сотрудничать и сотрудничать с Федерацией бокса Грузии. И большие слова благодарности руководителю Федерации бокса Грузии Сакатурасу. Мы очень тесно будем сотрудничать, у нас есть свои договоренности. Мы являемся помощником в развитии грузинского бокса, улучшение тренировочного процесса, подготовки боксеров. Мы также будем сотрудничать с профессиональным боксом Грузии, Мамука Светлаури, руководитель
большое спасибо которые поддерживают Академию бокса. В ногу с нами идут. У нас очень много договоренностей о совместной работе. Чем вам спрашиваете, что нужно грузинским боксерам? Вы знаете, в Грузии есть хорошие тренеры, есть специалисты. Я думаю, что их багаж дополнить чем-то свежим. Немного внести какой-то такой украинский рынок. Украинский. А что, какой оттенок украинский вас спрашивает? Вы знаете, каждый тренер, каждый специалист имеет свои взгляды на питание боксера, на технические приемы в боксе, на подготовку боксеров. И вот совместно с грузинскими боксерами, я думаю, мы, объединяясь с ними, будем прошить, чтобы грузинские боксеры стали лучше. Картули мекуреви. Это докажем и делом. Საქართველოს ძალიან უყვართ ძალისმიერი სპორტის სახეობები, ალბათ ამით ახლობით, თუმცა კრივს ჭირდება ძალის გარდა კიდევ აი ტექნიკის განვითარება, ხო, როგორც ამბობენ, აი რა ჭირდება ქართველი მოკრივის მენტალიტეტთან მიმართებაში, თუნდაც ამ სხვა რა დამატებით შეიძლება შეიძინოს ქართველი მოკრივი. Актеры, вот нужна специальная техника, нужно специальное воспитание. Вот что, чем можно еще поменять? Да, можно ли в менталитете что-нибудь поменять? Я думаю, все это можно. Грузинский бокс славен своими традициями. Картоли. Грузия боксов. И в этой плодородной почве будем искать то зерно, которое прорастет и прославит грузинский бокс. Это специфика тренерской работы. Я просто думаю, убежден, что совместно с грузинскими тренерами у нас получится. Я поинтересовал, что входит в этот интервью, потому что старый сам был битром, там где-то манзил что большой путь прошли, что бокс, там большой путь бокса, любили бокс с детства. Как можно сделать так, чтобы дети полюбили бокс? Я думаю, что надо учитывать, что и время другое, и бокс другой, и дети другие. Тренер должен расти вместе и меняться вместе со временем. Много зависит от тренера. Нужно искать новые подходы, новая методика, новые взаимоотношения. Но если тренер на своем месте, если есть та выдержка, которая нужна, я думаю, что тренер может найти способных талантливых боксеров и довести их до нужной кондиции. Стали на хаос. Საინტერესო იქნება გასაუბრის გაგრძელება ამ ადამიანთან, მანამდე ხუჩასთან მინდა რომ დავწერ რამდენიმე კითხვა. ეროვნულ გაგრძელებაზე ჩვენ ბოლოპერიოდში აღარ ვისაუბრია ქართველი სპორტსმენების წარმატებაზე, თუნდაც უცხო ეჭვი და ამ მიმართულებითაც გვაინტერესებს. რომანდოლიძემ გაიმარჯვა რამდენიმე დღის წინ მიულოცო ხასიანმასაც და
ჩემი როგორც სპორტმენის კარიერასაც მინდა კითხო, გრძელდება თუ გადახვიდეს სულად წვრთნელობაში? რომანდელიძეს რა თქმა უნდა, მოსემი ფულგული ღია ღმა მოლოცვების თერიგული დასული ჩემი მეგობარი არის, ჩემი ახლო მეგობარია, ჩვენ ერთად დავიწყეთ რომანდელიძემ დამარანა საბრძოლო ხელოვნების გზაზე, შეიძლება ვთქვათ ესე და ამიტომ ძალიან გახარებული ვიყავი, როცა გაიმარჯვა, გაიმარჯვა დეკლასირების მოწინააღმდეგესი, ბევრი კრიტიკოსები შეიქმნა მაგის, მაგრამ თქვენ ვეღარ ხალხი, როცა ვეხდება პროცესს, ზოგადად ვეხდება რა მოხდა ფაქტობრივად. მაგრამ აქვს დეკლასირება იყო მოწინააღმდეგეს, სადაც მოწინააღმდეგეს არ ქონდა საშუალება არაფერი გაიკეთებია მის წინააღმდეგოდ. ტექნიკურად გაიმარჯვა, მნიშვნელოვანი გამარჯვება 84 კილოგრამ ზონათა კატეგორიაში, არ დაივიწყოთ რომანდოლიძე, დაიწყო 100 კილოგრამ ზონათა კატეგორიაში მოღვაწეობა და ქვევი ჩავიდა 93-ში, ქვევი ჩავიდა 84-ში და რაღაც შეფერხებები ჰქონდა 84-ში, 84 კილოგრამ კატეგორიაში ცოტა ჩავიდა, მაგრამ კარგი დებიუტი, კარგი პირველი გამარჯვება 84 კილოგრამ კატეგორიაში და სტუმარჯობთ და ასე დიდი და ხალის ძალიან დიდი ნამიჭი ზოგადად აჭარის შერეული სამძულო ხელოვნებისთვის. სპორტოკარი კარიერას თუ გრძელდება, თუ გადავხვედი უსრულად დაიწურჩები წნავით? დიახ, რა თქმა უნდა, ჩემი სპორტული კარიერა გრძელდება გოლუპლასენ მასთან ერთად, კავკას სპორტ პრომოუშენთან ერთად. ჩვენ ახალი საშუალებები გვაქვს, ახალი გზები გვაქვს. ესე რომ ვთქვათ, კოვიდ პანდემიის პერიოდში ძალიან შეიძლება და საშუალებები რომ მივიღოთ მონაწილეობა მაღალი დონის შეჯიბრებებზე, რეგიონალური დონის შეჯიბრებებზე, შეგვიძლია რა თქმა უნდა მივიღოთ, მაგრამ ჩვენ მიმწოდებელი რომელიც გვაქვს სადრაშუაშია, ცოტა გვაქვს იუსტის დებიუტამდე მაგალითად, მაგრამ უკვე არ გვაქვს საშუალება რომ რეგიონალურ შეჯიბრებებზე ვიჩქობოთ, უკვე შეზღუდული ვართ, ამიტომ ეხლა უკვე უკასთან მასთან ერთად კავკას სპორტ პრომოუშენთან ერთად გვაქვს საშუალება მაღალი დონის შეჯიბრებებში მივიღოთ მონაწილეობა, რაც იქნება ძალიან მაგე. ეხლა პირველი მებრძოლე კავკას სპორტ პრომოუშენთან ერთად და უკასთან მასთან ერთად მოღვაწეობს თბილისში რუსლან ბურკვაძე საქართველოს ჩემპიონატის ფინალში პროფესიონალური ტურნირი არის შერეული საბრძოლო ხელოვნების და მისი გამარჯვების შემდეგ დიდი კარიერული საშუალებები გაიხსნა, სავარაუდოდ თუ იქნება დამაჯერებელი და კარგი გამარჯვება. რუსთავ ბურკვაძესაც უსურვებ გამარჯვებას, ეს კარგი ბათუმელი ჩვენი შერეული საბრძოლო ხელოვნების სკოლის ადმინისტრაციული მებრძოლე, დიახ, და ყველაფერი წინა აქვს. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ბათუმის კრივის აკადემიაში მოკლედ ფიქრობ, რომ მალე ძალიან კარგი ბევრი ამბავი იქნება, ასევე და მინდა უსაგებო შემთხვევით ბატონ ვლადიმერს ვკითხო აუცილებლად, ჩვენ კარგად ვიცით, რომ ის მას მუშაობა ისეთ დიდ მოკლევებთან, როგორც არის თქვა იგივე ვლადიმერ კლიჩკო, ოლიმპიადაზე იყო მასთან ერთად, ასევე ალექსანდრე ლუსტიკი და ასე შემდეგ. დღესდღეობით თქვენ ახსენეთ, რომ კრივი იცვლება. რამე ნაცვლებით მიდის მსოფლიო კრივი ზოგადად, სამაზე თუ შეგვიძლია ვთქვი? Вы сказали, что бокс меняется со временем. И в какую сторону меняется бокс, если вы можете сказать? Ну, это вопрос очень интересный. Наверное, боксеры старого поколения, боксеры, которые пошли в советскую школу. Цель дружно проведения Романецкая Ярис, почти пошли в школу. И такое является основой. Для последующих всех течений с боксом. Самого бокса. Я считаю, как и вся жизнь, бокс меняется. Он вас так сказал, что это шоу бокс. Что есть на цель на хвартале? Не стал ли бокс шоу? Становится ли бокс шоу? Да, в какой-то степени становится бокс шоу, особенно профессиональное. Про профессиональное. Нужно зрелище, люди хотят зрелищ, уже зритель не тот, уже другой, другие менталитеты. Поэтому однозначно могу сказать, все меняется, и Бог тоже зрителей в худшую сторону, у каждого свое. Ასე ექსანდრე სპეტიხანოვს საქართველოს ოპერაციაში შეიძლება ტენდენცია, რომ კონგოები დაინტერესდნენ ძალიან სუსტი ფეს წარმომადგენლები, სუსტი შეიძლება ვთქვათ. კრივის საქართველოს უკანა სიტუა იგივე ტენდენცია. Полторже интересуется боксом, есть ли на Украине такая же тенденция?
Хочу сказать, что на Украине нет академии бокса. Арарис боксис академия. Хотя Украина сама по себе очень боксерская держава. Украина. Со славными традициями, богатыми, с большими чемпионами, хорошими результатами, с олимпийскими чемпионами. Олимпийскими чемпионами. С очень сильным тренерским кадром. Вы знаете, есть тренеры, чемпионы приложатся. Возможно, подобные проекты, которые сейчас есть в Батуми, и этот проект создания академии бокса Батуми, возможно, есть в Украине, они могут подождать. Может, это просто спорт-клубы, может, это просто другое название, но Украина тоже та республика, та страна, которая, несмотря на сложные социально-экономические, военно-политические условия, несмотря на все это, я думаю, я знаю, что строится в Украине, женский проект, насколько интересуется женский проект боксом на Украине, у нас интересуется. Я хочу сказать, что женский бокс очень развит в настоящее время в мире. Он настолько развит, что смотришь на женский бокс и удивляешься их мастерству. Они во многом ни в чем не вступает мужскому боксу, во многом. Мое мнение, я отрицательно отношусь к женскому боксу, я не сторонник женского бокса, но от этого течения никуда не уйдешь. Женский бокс развивается, это олимпийский вид спорта. В Украине сильный женский бокс, сильный, как и во многих республиках. Поэтому надо и активизировать работу по воспитанию чемпионов и женского бокса. Самый карги. Это был Мида, Кистурот, Батумис, Ахал, Кастинул, Кривис, Академия, Сустуэ, Фасовец, Арматебепс, да, и Медиров, Джален Мале, Пеур, Чемпионс, из Севера, Ворскауз, где Бадам Владимир, из Украины, Ши, Сакатово, Си, Цвихилаут, да, Сакатово, Ши, Цехолева, Мале, Олимпиури, Дам, Соплю, Чемпионы, Би, Кривси, Арамарто, Кривси. На тайну тебе списывает, могло бы вам и говорить, чем я оценил, что мы работаем, спортклуб, где с нами Таструлев, Булия, чем еще в тебе, то есть, Манец, снова лошадь, вот, Стахат. We'll be right back.